რაც უფრო ასაკში შევიდივართ, ამ კიბოს პრევენციის ყველაზე მარტივი ფორმა, რაც მსოფლიო და ნორმალურმა ქვეყნებმა გამოიგო, ესა 40-45 წელს ზევით სკრინინგი აგალოვნათ ყველამ, უკაცრავად ამ ჟარგონისთვის, ყველამ წელიწადში ერთხელ უნდა იკეთოს ეს ანუ ჩაიტაროს უნდა სკრინინგი, ამას ვეუბნები ჩემთან მოხვედრილი ყველა მამაკაცს, რომელიც უახლოვდება უკვე ამ ასაკს და ამ იმას გამოვიყენებ და კითხვის გარეშე შევიტყვი ამას, ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია ყველას ვეუბნები მართლა, რომ წელიწადში ერთხელ ჩატარებული ეს სკრინინგი ნიშნავს იმას, რომ თქვენ რო უროლოგი ჩამოგართმევთ ხელს და გეტყვით, გილოცავ ალექსი, შენ პროსტატის კიბო არ გაქვს, ამ სიტყვებს გარანტია აქვს 1 წელი. ღმერთმა დაგიფაროს და მეორე დღეს რო დაიწყოს შენს ორგანიზმში ეს პროცესი 1 წლის თაღზე ის ვერ ცდება პირველ სტადიას. პირველ სტადიაში აღმოჩენილი პროსტატის კიბოს გაკეთებული ოპერაციით სრული გამოჯანმრთელების ალბათობა არის 95%.